გავარმო შალხიძე წვიმაში ქეში ძალიან ძველებს ვიბარებ ნივთებს სკამებს მაგიდებს კარადებს თებშებს ჩანგლებს ველცხლისას დანებს და ჭიქებს ყველაფერს რასაც სუნი აქვს ობის ვასწორებ ნახში და ზუსტად მენდეთ ვაფასებ ნივთებს წლების მიხედვით თქვათ პაპა თქვენი ზომინდელ მედლებს წონა და ფასი არ აქვთ იმდენი რაც თვითონ ომის ბელადის პორტრეტს ასეა ყველას გვიჭირს და მითომ გაგვაქვს სახლი და ნივთები რა უქნათ მეც აგერ თქეში ვდგავარ და ვფიქრობ ხევანდელ მცირე ნავაჭრზე მაგრამ ასე თუ ისე ჩემორშულს ყოფნის წვიმს არავინ ჩანს მშალხიძე ვდგავარ ხიც არაფერი ეტყობა მშალის დღეს ალბათ სახში თავდახრით წავალ სუფთა ჯიბით და იმედით ხვალის რომ უკეთესი რაიმე მოხდეს.